და დამცინოდნენ ბავშვები. ადამიანებს არ უნდა დასცინონ, რა, ჩემი აზრით. მით უმეტეს ესეთებს. არაფერი შემიძლია, აი სულ ვიქცევი, სულ ვერ დავდივარ, რავი, ესე ვარ. მხედველობაც მიჭირს, მაკლია მხედველობა. ექიმებთანაც ვერ მივდივარ გაჭირების გამო. მასაჟები, ჩემო კარგო. რომ ცოტა უკეთესად ვიარო, რომ მამაჩემს მივხედო და ჩემ თავს. ანუ 9 წლის წინ იმის მერე ვაფშე არ ვყოფილვარ საერთოდ. რატომ? არ მაქვს საშუალება. აი რა პირობებიც მე მაქვს, ეს ამას პირობებს არ ვეძახი. არც აბანო მაქვს, ჩემო კარგო. ვწვალობ ტაშჩში ხო. ოღონდ ვიქცევი ხოლმე და მამა სულ ეშინია რომ არ წაიქცესო. ყველაზე მეტად მეშინია იმის, რომ ცუდად რო გავხდე მამას რა ეჩველება. კეთილი ადამიანების იმედიც მაქვს და მჯერა კეთილი ადამიანების და იმიტომ მოგმართეთ თქვენ და თქვენ ფონდს. რაც შეუძლიათ ჩემთვის გამოიმეტონ და ღმერთი უშველით. თითო ლარიც ჩემთვის ბევრს ნიშნავს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.